კარგი მოსასმენი იყო, უნდა ვაღიარო აუცილებლად და რა ხდება კულტურაში და რა მოგვიმზადა განსაკუთრებული ორგაზმა მოსიკვეთ ამ უნდა ყოთ. გამორჩეული ექსპოზიცია იმართება ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში. საფრანგეთში მოღვაწე ქართველი მხატვარი ლევან მოსიაშვილი და ასევე ფოტოგრაფი ალენ პიზენი წარსდგებიან ერთობლივი ექსპოზიციით ქართველი დამთვალიერებლის წინაშე. შეხვედრა მომავალთან სწორედ ასე ეწოდება გამოფენას, რომელიც ეროვნულ ბიბლიოთეკაში დღეს გაიხსნება და 4 მაისამდე გაგრძელდება. Ქართული კომპოზიციებიდან ფილოსოფიურ აბსტრაქციამდე და აკადემიური ფოტოგრაფიიდან ფერწერულ ფოტოებამდე, საფრანგეთში მცხოვრები ქართველი მხატვარი ლევან მოსიაშვილი და ფრანგი ფოტოგრაფი ალენ პიზენი ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო სივრცეში ერთობლივი ექსპოზიციით საერთო კულტურული ღირებულებების წარმოჩენას შეეცდებიან. Ხატვრის 15-წლიანი ეგრეთ წოდებული ქართული პერიოდის პირველი ნაწილის ნამუშევრებში ფრესკები, ფოლკლორული სიუჟეტები და პეიზაჟები ჭარბობს. მეორე ნაწილი კუბისტურ ძიებებს უკავშირდება. ბოლო პერიოდში საფრანგეთში შესრულებული ნამუშევრები კი ძირითადად აბსტრაქციებია, რომელთა მიღმაც მთაში ლაშქრობის დროს მიღებულ შთაბეჭდილებებს შეხვდებით. პრაქტიკულად ჩემი ნახატები ყველა კოლორისტულია, ყველა ჟღერადია და ეს კოლორიზმი და ჟღერადობა აერთიანებს მათ. Ერთიან თლიანს განწყობას ქმნიან. Თუმცა კი მიმართულებები განსხვავებულია. Შეიძლება ჟანრობრივადაც შეიცვალა დროთა განმავლობაში და ზოგი კუბისტური გახდა, ზოგი აბსტრაქტულია, ზოგი კი ისევ ძველი ნაივი და ქართულია, ასე ვთქვათ, ჩემი პერიოდის. Ყველას აერთიანებს დიდი კოლორი. Ეს თემატიკა აქტუალურია ალენ პიზენის ფოტოებშიც, რომელიც ერთი შეხედვით ფერწერულ ტილოებს მოგაგონებთ. მთის გარდა ფრანგი ხელოვანის ფოტონამუშევრები პოლარულ ღამეებს, პრეისტორიულ მხატვრობასა და ქალაქის ხამის პეიზაჟებს ასახავს. უკანასკნელ პერიოდში ვცდილობდი გავქცეოდი აკადემისტურ მიდგომას და 10 წლიანი ძიების შემდეგ ნატურმორტები ჩავანაცვლე ბუნების აბსტრაქტული პეიზაჟებით. ფოტოაპარატთან თამაშმა ჩემი ხედვა მაპოვნინა, რომელიც ფოკუსის მკვეთრი ცვლილების შედეგად მივიღე. ლევან მოსიაშვილი საფრანგეთში უკვე 18 წელია ცხოვრობს და ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში პერსონალურ გამოფენებს მუდმივად მართავს. სწორედ ერთ-ერთ ასეთ გამოფენაზე 2002 წელს სენტეტიანში შედგა ალენ პიზენისა და ქართული ხელოვანის შეხვედრას, რომელიც ურთიერთ თანამშრომლობაში გადაიზარდა. ევროპის სხვადასხვა ქვეყნის მთიანეთში მოგზაურობის დროს რამდენიმე საერთო ციკლით შექმნეს, რომელსაც ქართული ექსპოზიციის იდეა მოყვა. სამჯერ მოგზაურეთ კავკასიის მთიანეთში და ჩვენ ერთობლივი გამოფენაც გავაკეთეთ 2007 წელს საფრანგეთის ლიონთან არსებული ერთ-ერთი ქალაქის ბიბლიოთეკაში, სადაც დაიბადა კიდეც იდეა, რომ შეგვექმნა რაღაც ძიებები ახალი მიმართულებებით. აბსტრაქციაში გვეცადა ჩვენი თავი. დავიწყეთ და მოვდივართ ასე უკვე მეხუთე წელია, ექვსე წელია. ვცდილობთ, რომ რაღაც სიახლე შევიტანოთ ჩვენს ხელოვნებაში. Ორი ხელოვანის საერთო პროექტი მაისში სავარაუდოდ ნიცაში ქართული კულტურის დღეების ფარგლებში გამოიფინება. მანამდე კი ლევან მოსიაშვილისა და ალენ პიზენის შემოქმედებით დაინტერესებულ დამთვალიერებელს ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზი დღეიდან 4 მაისამდე ელის.